ძირფასო ტელემაყურებლებო, მე ახლა ვიმყოფები ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში. ბატონო ზაზა, უღრმესი მადლობა მინდა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ მიგვიღეთ, მოიცალეთ. დიდი მადლობა თქვენ, რომ დაინტერესდით ჩვენი ცენტრით. ჩვენ ეს მართლა ძალიან გვჭირდება, იმიტომ რომ სამწუხაროდ ბევრმა არ იცის ასეთი ცენტრის არსებობა და ის თუ რა განძი, რა საუნჯე არის დაცული ამ ცენტრში. უნდა გაიგოს საქართველოს მოსახლეობამ და არა მარტო საქართველოს მოსახლეობამ, ძალიან ბევრი იცით, რომ ბევრი ემიგრანტი ყავს და როცა ისინი რეკომენდაციებს უწევენ დაათვალიერონ საქართველო, მე მინდა რომ თქვენს ცენტრშიდაც მოვიდნენ და ნახონ თუ რა უნიკალურ ხელნაწერებს ფლობთ. საქართველოს გვაქვს ძალიან კარგი ურთიერთობა ემიგრანტებთან, უკვე ვიყავით ჰოლანდიაში, ბელგიაში, გვაქვს გაკვეთილები, ონლაინ გაკვეთილები მათთვის საქართველოს ისტორიაზე, ქართულ კულტურაზე, ისე რომ ამ მხრივ ბოლო დრო ძალიან ვაქტიურობთ. ბატონო ზაზა, მინდა კითხო თქვენს ოჯახზე. არაერთხელ გაჟღერებულა, მაგრამ კიდევ ერთხელ ძალიან ბევრი ადამიანია, რომელიც შეყვარებულია თქვენს ოჯახზე, მამაზე, ბატონ დოდო აბაშიძეზე და მომიყევით, როგორ იზრდებოდით, როგორი იყო მამა, დედა? უნდა გითხრათ, რომ აბსოლუტურად ჩვეულებრივად, არაფერი განსხვავებული არ იყო ცხოვრების რიტმში. Ну, გარდა იმისა, რომ თქვა დოდო მართლა ძალიან დატვირთული იყო გადაღებებით და აი ეს მისლა, მოსლა, მაგრამ არა მარტო გადაღებებით, არამედ თავის მეგობრებით, უამრავი არმიით მეგობრებისა და ერთხელ დოდო რაღაცა ერთ-ერთი KP-დან მოვიდა სახლში და მანქანა მოიყვანა, გაჩერდა, გატრიალდა მანქანა და მეორე მანქანა შემოვიდა, ეს მეორე პარტია მეგობრებისა, რომელსაც უნდა წაეყვანათ და ამ დროს ზედაჩემა მეშვიდე სართულიდან უთხრა, კაცო, სად მიდიხარო? ბავშ, 38 აქვს სიცხეო, ანუ მე. აი ხედა და უთხრა, ჩემში 40 უნდა ქონდეს ნორმალური სიცხეო და ჩაჯდა და წავიდა. ანუ ეს იყო ჩვეულებრივი მოვლენა მისი ესეთი, ნუ მართლა დაუდგრომელი ცხოვრების და ეზო იყო ჩვენი არაჩვეულებრივი. აი მე მინდა გითხრათ, რომ თუ 40-იანი, 60-იანი, 70-იანისაც კი წლების ქართულ ფილმებს ნახავთ, პრაქტიკულად ყველა რეჟისორი იქნება და მსახიობი იქნება თუ მონტაჟორი იქნება თუ ხმის ოპერატორი თუ ხმის რეჟისორი თუ მეორე რეჟისორი თუ გამნათებელი, ყველანი პრაქტიკულად ცხოვრობდნენ აი ამ სახლში, უშანგი ჩხეიძის 33-ში, იმიტომ რომ ეს იყო კინოსტუდიის სახლი. აი ამ წრეში ვიზრდებოდით და თავისთავად ცხადია, ძალიან დიდი გავლენა ჰქონდა მათ ჩვენზე. ბატონი დოდო, აი ამ ხელა არტისტი, საოცარი ადამიანი, ამდენი მეგობრები, თქვენ არ იყავით გათამამებული? ანუ ხო არის, რომ აი ტრაბახობდით მამით და სხვანაირად ცხოვრობდით, თუ არა? იცით რა, შეიძლება ბერომ არ დაიჯეროს და პირიქით, იმიტომ რომ მისი ეს პოპულარობა და ქუჩაში გავლა მასთან იყო შეუძლებელი, იმიტომ რომ ყველა აჩერებდა, ყველასთან ლაპარაკობდა, ყველას უნდოდა მასთან მოსვლა. ეს პირიქით რაღაცა ყოველთვის მძაბავდა მე. ხო სკოლაში მოვიდა ორჯერ, მშობელთა კრებაზე გამოიძახეს და ნუ ყველა მასწავლებელი გამოვარდა გარეთ და ყველა დერეფაში ხდებოდა და მე ჩაიკითხავდნენ სიას, ვინ როგორ იქცევა, ვინ რასაკეთებს, კაცო, და პირველი აბაშიძე ყავდა ერთი ჩემზე წინ, ვინც იყო გიორგი და მე ზუ მეორე ვიყავი. იმ გიორგიზე იტყოდნენ, მე დანარჩენებზე იტყოდნენ, გვარებზე გადავიდოდნენ და მე ტოვებდნენ და კაცო, ჩემშულზე არ იტყვით არაფერსო. და ნუ დარწმუნებული ვიყავი, რომ ბევრი ცუდის თქმა უნდოდა, მაგრამ დოტოს ვერ ეუბნებოდნენ, ხანდახან ცელკოპსო ეუბნებოდნენ. კარგად სწავლობდით? არა, ძალიან საშუალო. უი, მე გამეხარდა, იმიტომ რომ მე საშუალო წავლო. აი ძალიან საშუალო. სუსამები რუსულში მყავდა 5, ისტორიაში 5, ქართულში 4. დანარჩენი სუსამები ყველაფერში აბსოლუტურად. ფიზკულტურაში 2. ვერ ვიტანდი გასახდელს და გასახდელის გარემოს. რამდენი წლის მზადდებით? ეხლა 62-ის. ჩვენ უბრალოდ გამოიყურებით. თქვენ პირ შაქარი. იშვიათია, როცა მსახიობის შვილი არ გაყვებოდა სამსახიობო ხელოვნებას, ან კინოს არეჟისოროს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რეჟისორის შვილი გახდა მერე რეჟისორი. ჩვენ სახლში პრაქტიკულად ყველა. თქვენ რატომ არ გაყევით? მე აი ცუდად რო სწავლობდი და სუსამები რომ ყავდა,
თქვენ იცით რომ მაშინ ატესტატების გათვალისწინება იყო ატესტატებში არსებული ქულის. მე რო ვერ მოხდებოდი ვერც ერთ უმაღლეს სასწავლებელში ეს ფაქტი იყო, იმიტომ რომ ვერ ჩავაბარებდი ამ გამოცდებს. მიხვდით იმისა რომ ვემზადებოდი ასე თუ ისე. და ნუ მე ვიფიქრე, ნუ სად შეიძლება რა ეგება ბლატით თეატრალურში ჩავაბარო მეთქი და მივედი და უთხარი რომ ადგილიც კი მახსოვს ის სადაც უთხარი ეს და სად იჯდა და მე სად ვიჯექი აი რაღაც ფოტოგრაფიულად დამამახსოვრე და ეს იმიტომ რომ ეგეთი აღშფოთებული მე არ მინახავს შენთან დაკავშირებით დოდო არასოდეს მივედი და უთხარი რომ ეგება თეატრალურში ჩავაბარო მეთქი სამსახიობოზე სახე შეესვალა და დაკრა ხელი მაგითაცა თქვა არ გაეკარო ეთერში მე მგონი პირველად ამბობ მაგას ამ დროს ბედად სრულიად შემთხვევით ერთ-ერთმა ჩემმა ნაცნობმა წაიკითხა განცხადება მაშინ საბჭოთა კავშირი იყო ხომ საბჭოთა კავშირი რაღაც ლიმიტებს ყოფდა რესპუბლიკებისთვის სხვადასხვა ინსტიტუტებში და ლიმიტი ერთ-ერთი გამოყოფილი იყო ისტორია არქივმცოდნეობის ინსტიტუტში, რომელიც ერთადერთი იყო საბჭოთა კავშირში, მოსკოვში იყო. და წავედი და ჩავაბარე ერთადერთი ვიყავი, არავინ კონკურენტი არ ყავდა და ორიანის რო დამსახურებინა, მაინც სამიას დამიწერნე რომ ასე ვთქვათ ეს ადგილი შევსებული იყო და არ ყოფილიყო ცარიელი და ასე აღმოჩნდი მოსკოვის ისტორია არქივმცოდნეობის ინსტიტუტის სტუდენტი გახდი და ვისწავლე იქ წელიწად ნახევარი და ნუ მე გადმოვედი ჩვენთან ისტორიის ფაკულტეტზე. ესე იგი, გამიორმაგდა პატივისცემა თქვენს მიმართ, იმიტომ რომ გონია რომ ჩემს ისტორიას ყვებით, იმიტომ რომ ლიმიტით ჩამოვედი მე ჭიათურაში, ვერ ჩავაბარებდი. და ლიმიტით ჩამოიტანეთ იქიდან აქ. იქიდან აქ. და ესე მოგეწყე თუ მინდოდათ გიყვარდათ? კი, მე ეს მინდოდათ აი სკოლაში მართლა კარგად სწავლობდი ისტორიას. ბატონო ზაზა, აი ამ ყველაფერს мама რომ ხშირად სახლში არ იყო, აი ესეთი ბოჰემურ ცხოვრებას ეწეოდა, ბევრი გადაღებები, დედა როგორ ეგუებოდა? დედა ძნელად ეგუებოდა, იმიტომაც მოხდა რომ ისინი გაეყარნენ ერთმანეთს, აბსოლუტურად სხვადასხვა ხასიათის ადამიანები იყვნენ. თუმცა мама ჩემი დარჩა ბოლომდე მარინა მარინას ზახლში, იმიტომ რომ ნუ როგორ მერე მე მითხრა 14 ღუცეს მარ ასეთი მე და დოდო ვიყავითო რუსული სიტყვა одна любви და იმას მაინც დედა ჩემის ის ქონდა ხატად არაპატია დედა არა ნუ რაღაც მოხდა მე რა და მე უკვე გართულდა რომ ჯიუტები იყვნენ ორივე ცოტა შორის ძალიან და დედა ჩემი ძალიან კაცრი დედა იყო თვითონ პედაგოგი იყო უცხოენების ინსტიტუტში ასწავლიდა მთელი ცხოვრება ინგლისურს და ნუ იქაც რაღაცა აი ჩაცხობა რასაც ქვია, წარმოუდგენელი იყო მარინასთან და ამიტომ სახში შულთანაც ასეთი იყო. ბატონო ზაზა, არ მგონია რომ უხერხული იყოს ეს კითხვა. თქვენი მეუღლე იყო თქვენი მოსწავლე, მე სტუდენტი და მე მოიყვანეთ ცოლად. როგორ მოხდა? კარგია, რომ ისოდი სკოლაშიც როგორია, სტუდენტობაშიც როგორია, ანუ ყოველთვის გადამოწმებული იყო და მე ნუ მოკლედ როცა გადავიდა მეოთხე კურსზე რაღაცა აი მაშინ მოხდა რაღაცა რამდენჯერმე ერთად ვიყავით ექსკურსიაზე ჩვენ მეგობრებთან ერთად მე კიდე სადღაც წავედით მე წამოვედით მე კათედრაზე შემოდიოდა ხშირად მე ვიყავი არა მარტო სტუდენტი იყო არამედ საკურსოს ხელმძღვანელიც კი ვიყავი და ხელმძღვანელი ჩათვლის იგნაკში ჩაწერილი აქვს ჩემგან მიღებული ფრეიადი და ერთ დღესაც გადაწყვეტით ერთ დღესაც კი რაღაც სადღაც მივსეირნობდით რაღაცას მოვდიოდი და უცბად უთხარი რომ აი ახლა 30 ივნისს დავიწეროთ ჯვარი და წავედით და დავიწეროთ 30 ივნისს. აღმოჩნდა რომ მაგ დღეს დაიწერა ჯვარი მაგ ეკლესიაში ილია ჭავჭავაძემ და ოლღა გურამიშვილმა. რასაოცარია. გამოგიგენიათ? ბატონო ზაზა, როგორ უთავსებთ ოჯახი, სამსახური? გააქვთ დრო რომ ოჯახში? ახლა თქვენი მეუღლე გვიყურებს და სიმართლე უნდა მითხრათ. აბსოლუტურად უვარგისი ვარ ამ თვალსაზრისით სახლისთვის. როგორ? ну а ყველაფერი არაფერი აბსოლუტურად ყველაფერი მაინც ნინოს ხრებზეა რამ დაწყებული რაღაც რო გაფუჭდეს ან რაღაცა რო არა გაქვს სახლში ნინო თუ გამაკეთებინებს მე ძალით რაღაცას აჰა ან რაღაცებს ხანდახან არც ვიცი რა კეთდება ყველაფერი მაინც ნინო ისეთი გოგოა ძალიან არ გეჩხუბება ხოლმე ჩხუბით არა მარა ზუზუნი ყველა ცოლს უყარს ახლა და ნუ თქვენი სამსახური რასაკეთებთ როგორ ხართ რა პერსპექტივები გაქვთ და მომიყევით? ბატონო გია, ცხადია, არა იმიტომ რომ მე ვმუშაობ ახლა ამ ცენტრში, მაგრამ მე ვთვლი რომ ეს არის საქართველოში
ყველაზე უნიკალური დაწესებულება. მე ცხადია არ ვაყენებ ჭდილს ჩვენი საგანძურის მთავარ დამცველ ორგანიზაციას ეროვნულ მუზეუმს, არც ეროვნულ ბიბლიოთეკას, არც ეროვნულ არქივს, მაგრამ ხელნაწერთა ინსტიტუტი ეს არის აბსოლუტურად განსხვავებული ყველაფრისგან ორგანიზაცია, იმიტომ რომ ეს არის უპირველეს ყოვლისა საცავი, ანუ არქივი, სადაც ათასობით უნიკალური ხელნაწერი და ისტორიული დოკუმენტი არის და საარქივო მასალა დაცული. ეს არის ალბათ ყველაზე მთავარი ჰუმანიტარული პროფილის სამეცნიერო დაწესებულება, სამეცნიერო კვლევითი. ასეულობით ტომია უკვე გამოცემული ჩვენს მიერ, ჩვენი ავტორების მიერ, ჩვენი მეცნიერების მიერ. და პლუს მას ბოლო დროს აქვს სამუზეუმო საგანმანათლებლო ფუნქცია, იმიტომ რომ ის, რასაც თქვენ აქ ხედავთ ან ნახავთ, ეს ყველაფერი უნდა ნახოს ფართო საზოგადოებამ. ჩვენ სამწუხაროდ შენობა არ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ჰქონდეს ცალკე სამუზეუმო სივრცე. ის კი არა, ჩვენ საცავებიც აღარა გვაქვს იმ მდგომარეობაში, რომ იქ დიდი ხანი გავაჩეროთ კიდევ ხელნაწერი. მე ვერ გეტყვით, რომ არ არიან დაინტერესებულები და არ მოქცეს შენობა. მოქცეს ეროვნული ბანკის ლეონიძის ქუჩაზე და ეს უნიკალური შენობა. იქ გაკეთდა რემონტი, რომელმაც შიდა ინფრასტრუქტურა სრულიად შეცვალა. შემცირდა ოთახების რაოდენობა. საცავები, რომლებიც იქ არის, ჩვენ ვერ მოვახდენთ მათში კლიმატური კონტროლის რეჟიმის დაცვას. ამიტომ ეს საკითხი ჯერ კიდევ ჰაერშია და ჩამოკიდებულია, მაგრამ ყველა მინისტრი, ვინც კი ყოფილა ჩვენთან, ყველა ამბობს, რომ ამ პირობებში არ შეიძლება რომ იყოს ეს ინსტიტუტი, რომ ნამდვილად უნდა რაღაცა შეიცვალოს. თქვენ იცით, რომ ჩემი თანამშრომელია ქალბატონი მზექალა შანიძე. მართლა? დიახ, დღესაც მუშაობს ქალბატონი მზექალა. ჩვენი თანამშრომელი იყო საოცარი ადამიანი, ბატონი მიხეილ ქავთარე, რომელიც აი აქედან, აი ამ დარბაზიდან გავასვენეთ, იმიტომ რომ ეს იყო განსაკუთრებული პიროვნება ჩვენი ინსტიტუტისთვის. აქ მუშაობს ბატონი ენრიკო გაბიზაშვილი, წელს 90 წელი უსრულდება და შარშან იმხელა წიგნი დადო, რომ მე დამირეკეს შემა ნაცნობებმა ისტორიკოსებმა და მითხრეს, რომ მარტო ეს წიგნი რო დაეწერაო მთელი თავის ცხოვრების განმავლობაში და მან 50-ზე მეტი ნაშრომი დადო წიგნის სახით. ისიც საკმარისი იქნებოდა. აქ მუშაობს ძალიან ბევრი გამოჩენილი ფილოლოგი, ქალბატონი მაია რაფავა იქნება თუ ქალბატონი თამარა ბულაძე იქნება თუ ქალბატონი ნარგიზ გოგვაძე, მოკლედ მთელი აი ფილოლოგიური ჩვენი მეცნიერების და ტექსტოლოგიის არაჩვეულებრივი სპეციალისტები. ბატონი ზაზა ალექსიძე, ყოფილი დირექტორი, აქ მუშაობს დღესაც განყოფილების გამგეა. აი უნიკალურია არა მარტო კოლექციებით, არამედ ამ ხალხის კოლექციითაც, არაჩვეულებრივი მეცნიერების, ხანდაზმული მეცნიერების, რომლებიც დღემდე აკეთებენ თავის საქმეს. მოდით, ეხლა ვაჩვენოთ აი ეს უნიკალური ხელნაწერები და მე მინდა რომ მოგვიყვეთ და აგვიხსნათ თუ რა არის ეს ყველაფერი. გეუბნება წამოყვებით, ეხლა გაჩვენებთ თქვენთვის სპეციალურად გამოვიტანეთ რამდენიმე უნიკალური ხელნაწერი, რომელიც ყველაზე ნაკლებად გამოჩენილა და ხალხს არ უნახავს ის. ხელნაწერებთან მომუშავე ადამიანი, რასაც გეტყვით, იმას მე თქვენ ვერ გეტყვით. ამიტომ ქალბატონ თამარ აბულაძე, ჩვენი ფონდების დეპარტამენტის ხელმძღვანელს ვთხოვ, რომ გითხრათ თითოეულ ხელნაწერზე რა არის და რით არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი. უღრმესი მადლობა მინდა გადაგიხადოთ. პირიქით, დიდი მადლობა თქვენ სტუმრობისთვის და ხელსერელი ხორწახოთ ხელნაწერთა ეროვნული ცენტრიდან. მე მინდა მართლა არაჩვეულებრივი წიგნი გადმოგცეთ, არაჩვეულებრივი ყველა ქართველისთვის, იმიტომ ეს არის ვეფხის ტყაოსანი და ჩვენ აი გამოვეცით, ეს არის ფოტოტიპური გამოცემა, ანუ ზუსტად იმეორებს ხელნაწერს. ეს არის მისი ფოტო ასლი შოთა რუსთველის ვეფხის ტყაოსანი და მინდა გითხრათ, რომ მერე დააკვირდით, როდესაც მიგზანდებით სახლში. დიახ. არც ერთ გვერდზე, აი ეს ფაუნა და ფლორა, ხომ ეს გაფორმება? დიახ. არც ერთ გვერდზე არ მეორდება, ამით არის ეს მართლაც უმნიშვნელოვანესი ხელნაწერი და მე მინდა დიდი პატივისცემით გადმოგცეთ თქვენ და მე დარწმუნებული ვარ, რომ მისი დათვალიერება ძალიან დიდ სიამოვნებას მივიღებთ. უღრმესი მადლობა, ჩემთვის ძალიან დიდი პატივია გაიხარეთ. უღრმესი მადლობა და გადავინაცვლოთ ქალბატონ თამართან.
მოგესალმებით, ქალბატონო თამარ. ძალიან მიხარიან, რომ გაგიცანით. ბატონმა ზაზამ ბრძანა, ორი მეპურემ უნდა გამოაცხოსო და თქვენ ბრძანდებით ამ საქმის სპეციალისტი. მომიყევით ყველაფერი. მე მიხარია ეხლა, რომ ჩემი მაყურებელი ნახავს უნიკალურ ნამუშევრებს. კი. ეს არის ძალიან საინტერესო ხელნაწერი. შერეული კრებულია. არის სასულიერო შინაარსის თხზულებებით და არის ასტროლოგიური შინაარსის სამი თხზულება. ეს ძალიან საინტერესოა თავისი გაფორმების თვალსაზრისით, თავისი წარმოშობის თვალსაზრისით. ითვლება, რომ არაბულიდან არის თხზულება ნათარგმნი. აგერ ხედავთ აქ ლომის ზოდიაქოს და ყოველი ზოდიაქოს დახასიათება ასე ძალიან ისეთი განსაკუთრებულად დახვეწილი მოხატულობა აქვს. ითვლება, რომ სპარსული მინიატურული სკოლის გავლენი. ეს არის 1198-1212 წლების. ანუ იმ პერიოდშიდაც აქტუალური იყო ჰოროსკოპი. კი, ეს იმდენად აქტუალური იყო, რომ სასულიერო შინაარსის თხზულებებთან ერთად არის ამ კრებულში მოთავსებული. ჩავთვალოთ, რომ ძალიან მისტიური წიგნია. დიახ, ნამდვილად ასეთია. შეიძლება თითი დავადო? კი, აი ხელთა თმანები გაიკეთეთ და მხოლოდ ერთი პატარა შეხება. კი, მხოლოდ, კარგით, მე არ დავარგვებ. აი ლომის ზოდიაქოს გამოსახულება. აი ესე ხო? ხო. ეს ქალწული 1198 წლით არის დათარიღებული. ქვედა ზღვარი არის. უნიკალური. აი ეს რა არის? ეს არის, ეს ხელით არის შესრულებული. დიახ, რა თქმა უნდა. ეს არის იოანეს გამოცხადება, აპოკალიფსი. სხვათაშორის, როგორც ცნობილია, ყველაზე გვიან სახარების ტექსტში შევიდა აპოკალიფსის ნაწილი. და ეს ეფთიმე მთაწმიდელის მიერ არის შესრულებული თარგმანი. ამავე დროს ეს ხელნაწერი არის ერთ-ერთი პირველი ნუსხური შესრულებული დათარიღებული ხელნაწერი. აი ესე, მოგიდე ხელი. ეს ოქროთია შეშ. ოქროთია? დიახ. იმას ხელი არ დაატო. არა, ხელს არ დავადებ. თეთრ ალამაზი, აი ესე გულთ, აი ესე გულზე უნდა მივიდო. ესეც არის ოთხთავი. საინტერესოა განსაკუთრებით მისი ყდა, რომელიც ბაჯალო ოქროა. თლიანად. და ეს არის ზურმუხტებით მოჭედილი და ასევე ლალით და ძვირფასი თლებით. და რამდენი ზურმუხტია? ულამაზესია. ვეფხის ყავოსანი. დიახ. დედა. ზემოთ გამოსახულია ლევან დადიანი, ქვემოთ არის მამუკა თავაქარაშვილი, რომელიც არის გადამწერი და ამავე დროს მომხატველი ამ ხელნაწერის და ასეა ნაჩვენები, რომ რუსთაველი მას კარნახობს და ის წერს. ეს არის, ასე მოიხსენიებენ, წერეთლისეული ვეფხის ტყავსანი, იმიტომ რომ პელაგია წერეთელს ეკუთვნოდა. ხელმოწოდნეები ვარაუდობენ, რომ ორი მხატვრის მოხატულია. ერთი უშუალოდ ირანის და ისპაჰანური სკოლის გავლენით შექმნილი და იქ განსწავლულის, როგორც ჩანს, მხატვრის მიერ. მეორე უფრო რაღაც იკონოგრაფიული თვალსაზრისით უფრო სხვა ტიპაჟია გამოსახული და ვარაუდობენ, რომ ეს არის მეორე მხატვარი იქ განსწავლული, მაგრამ აქაც და რაღაცა ქართულიც, მთლად სპარსული სამინიატურო კანონების მიხედვით არ არის შესრულებული. ძალიან საინტერესოა. ეს არის ისტორიული დოკუმენტი. ეს არის სოლომონ მეორე, რომელიც ჯრუჭის მონასტერს აძლევს შეწირულობას. აქ არის წმინდა გიორგის გამოსახულება, ზემოდან ამაღმერთია, კლავს გველეშაპს და ესეა გაფორმებული, ეს ჯრუჭის მონასტერია. ქალბატონო თამარ, უღრმესი მადლობა მინდა გადაგიხადოთ. ჩემთვის დიდი პატივია აქ რომ გავარ და რომ შევეხე ამ უნიკალურ ნაშრომებს. დიდი მადლობა თქვენ. გაიხარეთ. კიდევ ერთხელ დიდ მადლობას გადაუხდი ბატონ ზაზას.